გამარჯობა ჩემო ძვირფასოვნებო სტუდენტებო და მეპარეებო. ეხლა ისეთი პერიოდი მოდის გაზაფხული, როდესაც ჩვენ უკვე ემზადებით ყველა სხვადასხვა სამუშაოებისთვის, მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი ამ წუთას ჩემთვის რომ დავიწყე ფიქრი რა შეიძლება პირველ რიგში გავაკეთო, იმიტომ რომ ნიადაგის მომზადება და ეს ყველაფერი ყველამ ვიცით, მაგრამ მე ყოველთვის მაშინებს ის მომენტები, როდესაც უნდა დავიწყო ამ ჩემი მცენარეების დაცვა. ეხლა არის ჩითილების გამოყვანის პერიოდი, გამომყავს აქტიურად ჩემი ჩითილები, ნახეთ უკვე რა მხილები არიან. ჩემი საყვარელი ჩითილები ძალიან აღარ ამ პროცესით ახლთოვანებული, იმიტომ რომ გიჟდები, მიყვარს ის პროცესი, როდესაც თავს ამოყოფენ და უყურებ როგორ იზრდებიან, მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი ახლა მათთვის არის რომ გაიზარდონ, აი ეს ღერო რომ გააღონიერონ, კარგი ფოთლები ჰქონდეთ, ანუ ვიდრე გადავიტათ ნიადაგში, ისინი უკვე მზად უნდა იყვნენ და უნდა წამოზრდილები იყვნენ და აი ეს უმახიანად გამოიყურებოდნენ, რომ შეხვდნენ ასე ვთქვათ ამ თავის ცხოვრებას. ამისთვის საჭირო რომ ისინი იყვნენ მზად ყველაფრისთვის, ძლიერი იმუნიტეტი ჰქონდეთ, ისევე როგორც ადამიანს მცენარესაც ჭირდება იმუნიტეტის მოძლიერება და ამაში ჩვენ გვეხმარება ისევ და ისევ ბუნება. რა თქმა უნდა, არის უამრავი საშუალება, ბიოპრეპარატების, რომლებიც შეიძლება გამოვიყვანოთ, გამოვიყენოთ ისეთმა მეურნეებმა, რომლებიც უფრო დაინტერესებული ვართ ბიოპროდუქტების მოყვანით, ან თქვათ ბიო მეთოდებით, მაგრამ მე რა თქმა უნდა მაინტერესებს ისეთი ხერხის პოვნა, რომელიც თქვათ მე ჩემით შემიძლია გავაკეთო და თქვათ პრეპარატებზე არ ვიყო დამოკიდებული. რა თქმა უნდა მიუქეკე მოქეკე ინტერნეტი და თქვენც აუცილებლად მსგავსი თემებით იქნებით დაინტერესებული, ვინც ხართ ამ თემებით დაინტერესებული და მნიშვნელოვანი არის ამ შემთხვევაში ახლა ამ პერიოდში გარდა იმუნიტეტისა, ანუ იმუნიტეტი ხო თავისთავად უკვე ვთქვით, ფესვების მოძლიერება მცენარისთვის და რომ ვთქვათ ის გაიზარდოს, სწრაფი ზრდა რომ ჰქონდეს და ცოტა ისეთი კარგი გაიზარდოს მზად, ასე ვთქვათ გადასარგველად. ძალიან კარგი საშუალება არის ტრიქოდერმა. ტრიქოდერმა ეს არის სოკო, რომელსაც ჩვენ ვიყენებთ ბიომეურნეობაში, ბიომიმართულება არის, რომელიც ზრდის ფესვებს, ეხმარება მცენარეს, სხვადასხვა ფოსფორმობილიზატორი არის, ფოსფორმობილიზატორი ნიადაგში, მოკლედ ეს არის პრინციპში ის საშუალება, რომელიც დაეხმარება გარდა იმისა, რომ თქვათ დაიცვას მცენარე მავნებლებისგან, სოკოვანი დაავადებებისგან, აგრეთვე ეხმარება მცენარეს, რომ აი ეს მიკროელემენტები, რომლებიც თქვათ არის ნიადაგში და მას არ შეუძლია აიცვას, არის ცინკი, მაგნიუმი ან სხვადასხვა, რა ქვია, რკინა, დაეხმაროს მცენარეს, რომ ისინი აითვისოს ნიადაგიდან, რომელიც პრინციპში არის, იქ უბრალოდ მცენარე ვერ იყენებს, რადგან მისთვის ათვისებად ფორმაში არ არის. სწორედ ამიტომ დღეს ჩვენ, მე და თქვენ ერთად, ეხლა მოვამზადებთ ტრიქოდერმას. როგორ მზადდება ტრიქოდერმა და როგორ შეიძლება ეს ჩვენ თვითონ მოვამზადოთ. თუმცა ძალიან უცნაური რამე ყოფილა, რომ ეს ჩვენი ტრიქოდერმა ჩვენს გარშემოა, უბრალოდ ტყეშია. იმიტომ რომ ბუნებაში ხო ყველაფერი არსებობს, ისეთი რაც მას სჭირდება. მკურნალიც, ასე ვთქვათ, მკვებავით, ყველაფერი ჩვენ ამ ყველაფერს რომ დავცილოთ, ეხლა ჩვენ ვცდილობთ ეს ყველაფერი ისევ ხელახლა შევისწავლოთ. და ძალიან საჭირო ნივთიერება, ძალიან საჭირო საშუალება ტრიქოდერმა, რომელიც ყველას ბოსტანში უნდა იყოს და არსებობდეს, ჩვენ მას მოვამზადებთ ეხლა ჩვენით, წავალთ ტყეში და მოვიპოვებთ როგორ კეთდება ეს, ერთად გავაკეთებთ მე და თქვენ. კი, ახლა მე და აი გონი ვიპოვე. ნახეთ. აი სწორედ ამაზე ვსაუბრობთ ჩვენ. ჩვენი საჭი ნახეთ. მოკლედ მოვიარეთ, დავბრუნდით და რა შედეგი გვაქვს? რა თქმა უნდა. ო, ესეც ბევრი გვაქვს. რატომ უნდა ამას მოდანა, მაგრამ უბრალოდ ჩემს ნაკვეთში არ არის ესეთი ხეები, იმიტომ რომ ჩემი ნაკვეთი ახალია და აქ ძველი ხეები საერთოდ არ მაქვს. ამიტომ ეს მე ძალიანაც გამიხარდა. ნახეთ. აი აქ. რამდენი კარკი ბიომასალა გვაქვს. და მხოლოდ ერთი ცალი, აი ეს სოკო. უბრალოდ იმიტომ რომ მე არ ვარ
ისეთ ჩემთან არ არის ფოთლოვანი ტყე, მოკლედ სადაც ფოთლოვანი ტყეა და ვისაც სიახლოვეს გაქვს ფოთლოვანი ტყე, იმათ ისინი ბევრს იშოვით. ეხლა ეს მე ამას მე გამოვიყენებ რა თქმა უნდა, მაგრამ თქვენ წარმოიდგინეთ უფრო მეტი. ეხლა ეს პაწაწუნა რას უზავს ადამიანს ამ ჩემ შემთხვევაში, მაგრამ რა თქმა უნდა მოვიძიე უბრალოდ, რადგან ეხლა ვიყავი გასული, მხოლოდ ეს ვიპოვე. კივეცადე ძალიან ბევრი და მაქვს სამაგიეროდ აი ეს აგრეთვე ნედლეული, რომლისგანაც შემიძლია იგივენაირად ტრიხოდერმა დავამზადო. ეხლა როგორ ვამზადებთ? სოკოს დებთ ცელოფნის პარკში, დავნამავთ, რა თქმა უნდა, ეს ეხლა ამისთვის მშრალია. სხვა დროს ის უფრო ნედლი იქნებოდა და უფრო მარტივი იქნებოდა. მისგან გამოყვანა. დებთ ცელოფნის პარკში სამი კვირით დანამულს და მასზე წარმოიქმნება ეს სოკო ტრიქოდერმა. მწვანე ფერის არის. აი უკვე ის გვჭირდება ჩვენ სინამდვილეში და სწორედ ხის სოკოები ტყეში, რაც ვთქვათ, აი ესეთი დამპალი უკვე გაფუჭებული ხის მორები არის, იქიდან შეგვიძლია მოვიპოვოთ და ხის სოკოსგან. ანუ ხეზე, რომელიც იზრდება ქვასავით როარი, აი ძალიან ესეთი როარი და იმისგან რაღაც სამშვენისებსაც ამზადებენ, ლაქსუს მევენ და სუვენირებს ამზადებენ, აი ეს სოკო იმაზე ცოტა უფრო გვიან წარმოიქმნება, ანუ იკეთებს ამ აპკს, სოკოს აპკს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში საშუალება გვაქვს. ესენი ჩვენ სხვა საშუალებებიც არის, ანუ როგორ შეიძლება დავამზადოთ. გარდა იმისა, რომ ჩვენ შეგვიძლია ეს ცელოფრის პარკში ჩავდოთ და იქ ტრიქოდერმა თვითონ ჩვენ გავზარდოთ, ჩვენ შემდეგ უკვე როდესაც გაიზრდება ეს ტრიქოდერმა მწვანე ფერის, მე ამას როდესაც გავამზადებ მეორე შემდეგ სერიაში საოცრებად გაჩვენებ როგორი იქნება ეს ტრიქოდერმა. ჩვენ შეგვიძლია ის გავამრავლოთ უკვე და მუდმივად ვიქონიოთ ჩვენს არსენალში, ასე ვთქვათ, საბრძოლო საშუალებების. და როგორც აღვნიშნეთ, ესე იგი ტრიქოდერმას ჩვენ გამოვიყენებთ როგორც ფესების სტიმულატორს, გამოვიყენებთ როგორც მცენარეთა კვების საშუალებას, როგორც მათი იმუნიტეტის გასაძლიერების საშუალებას, როგორც კომპოსტის უფრო სწრაფად გადამუშავებისთვის საჭირო. ანუ ტრიქოდერმას სოკოს აქვს უამრავი სახეობა. ზოგი ვთქვათ უფრო სწრაფი არის, ზოგი მოკლედ სხვადასხვა დანიშნულებით არის, კომპოსტშიც არის თავისი ტრიქოდერმა. მაგრამ საინტერესო ისაა ის, რომ აი ბუნებაში ტყეში მოპოვებული ტრიქოდერმა მეცნიერები ხა მუშაობენ და ვთქვათ გამოიყვანენ სხვადასხვა შტამების, რომელიც კონკრეტულად რაღაცა მიზნებისთვის არის ვთქვათ გამოყვანილი, მაგრამ აი ეს სოკო ფაქტიურად შეიცავს სულ ყველა იმ შტამს, რომელიც ჩვენ გვჭირდება და ფაქტიურად არის ძალიან მაგარი დაცვა და საშუალება, რომელიც ჩვენ ბუნებრივი საშუალებებიდან შეგვიძლია ვიქონიოთ. ასე რომ პრინციპში აი ეს არის რისთვისაც ჩვენ წავედით ტყეში. აი ესეთი დამპალი დაშლილი ხის ნარჩენები ჩვენ რომ ვაქციოთ, ასე ვთქვათ, ტრიქოდერმას სოკოს ასე ვთქვათ ცხოვრების არეალად, შეგვიძლია ესენი დავაკუცმაცოთ, ჩავდოთ წყალში და იქ უკვე ის გამრავლდება. ამას გარდა აი ამ წყალს ჩვენ თუ მოვასხავთ ნიადაგს, ნიადაგში შევიტანთ ამ სპორებს და იქ განვითარდება. იმითი არის კიდე საინტერესო ეს ტრიქოდერმას სოკო, რომ ის იქიდან მზადდება, გამოყავთ აი ეს ხიტინი, ხიტაზანი და ხიტაზანი გამოდის ამ ხიტინიდან და ეს აი სოკო შეიცავს ამ ყველაფერს, მოკლედ მეცნიერულ რაღაცებში ისე ვიბნევი ხოლმე. და კიდე რატომ მომეწონა, ეს ხიტინი ჯდება მავნებლები ის კანზე სხეულზე და იკვებება მათით. ანუ ჩვეულებრივი სოკოა პარაზიტი, რომელიც ჩვენ და სასიკეთოთ მუშაობს, თორე ხა ასეთი უამრავი სოკო არის ადამიანებსაც აქვს, ესეთი სოკო, რომელიც მათ აზიანებს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში აი ეს ხიტინი იწვევს ამ მავნებლების გარდაცვალებას. შემდეგ მათ გადაამუშავებს და უკვე ორგანულ ნივთიერებად ტოვებს ფესვებთან ჩვენი მცენარეების. მაგას გარდა, როგორც ვითხარით, ფოსფოტმობილიზატორიც არის ტრიქოდერმა, ანუ აი ეს ნივთიერებები, რომლებიც არის მიკროელემენტები ნიადაგში და უბრალოდ მცენარე ვერ ითვისებს, იმიტომ რომ ისინი სულ სხვა ფორმით არის, იმ ფორმით არ არის და ფორმითაც მცენარემ შეიძლება შეიცვლის. ასე ვთქვათ, ეს მატარებელივით არის, რომ ესე ჩაიბავს ამ რკინას, ცინკს, მაგნიუმს და ესე შეაცუნცულებს პირდაპირ ფესვებში და ამით, რა თქმა უნდა, მცენარის ეხმარება აძლიერებს.
მას მის იმუნიტეტს. მოკლედ, აი ესეთი საშუალებები გვაქვს ჩვენ ტრიხოდერმა, ჩვენი შეგვიძლია მოვიპოვოთ, გავაკეთოთ, ვიქონიოთ და ქონდეს ეს ძლავრი საშუალება, მცენარეთა დაცვის საშუალება, ბუნებრივი, რაც ყველაზე უფრო სასარგებლო არის ჩვენთვის, ჩვენი მცენარების, ჩვენი ბოსტნებისთვის და აი წარმატებებს გისურვებთ და გავაკეთოთ ყველა მეტად. მე რო გავაკეთებ ეს ფაქტია და რა თქმა უნდა აუცილებლად გაჩვენებთ როგორ მოვათავსებ ამას ნესტიან გარემოში და როგორ წარმოიქმნება მასზე ტრიქოდერმა. წარმატებებს გისურვებთ, ფასო მეგობრებო.